12 მაისს ასპინძის მუნიციპალიტეტში მოსულმა ძლიერმა წვიმამ და სეტყვამ დაბა ასპინძა და სამი სოფელი, ოთა ოშორა და დამალა დააზარალა. დატბორილია ასპინძის სასაფლაო და სახლები, განადგურებულია ნათესები და ხეხილი. სტიქია მოსახლეობას საქონელი და შინაური ფრინველი დაუხოცა. ადგილობრივები ამბობენ, რომ მსგავსი მასშტაბის სტიქია ასპინძის მუნიციპალიტეტში არ ახსოვთ. საღორე და ანგრია. თავისი გოჭებით წაიღო, სამი ბურვაკი მყავდა, ერთი 25 კილოანები, 35 კილოანები. ქათმები წაიღო, ციცილები 30 ფთაქათა მიყო ვერცხლის მადებარი და იყო ციცილები კიდევ 50 ცალი. ასეთი მასშტაბით, ასეთი დიდი და სიმძლავრით არ ყოფილა. და ეს თქვენს თვითონ მოხუცებულებმაც, რომ ასეთი რამე ჯერ არ გვენახავს. 20 წლის ადიდების გამო დაბა ასპინძაში მაღაზიები, კაფეები და პურის საცხობი თონეც დაიტბორა. მეპატრონეები ამბობენ, რომ ზარალი დიდია. მასივარი ჩავარდება სულ ესენი რაც იყოშეკ დივაკლა პერი გავტეხი ორი მეტრი ნახავარი შვი აჰა ნახე იქიდან დაჟე არის კიდელში იახლას რემონტი გავაკეთ სიმინდი ლობიო თლიანად აი აქედა რო გადადიოდა წყალი თლიანად წაიღო რა პატარა ხეხილები იყო კიდე ვაშლის და რაც თავარია მაგი არაუშავს. აი ღობე რა უნდა ვქნა. რო არ გაკეთდეს საქონელი შემოადა აი გადაჭამს ყველაფერს რაც დარჩა. დღეს დილიდან დაბა ასპინძაში სტიქიის შედეგებს ებრძვიან. სამაშველო სამსახური დაბის ქუჩებს ასუფთავებს. დილიდან შეიქმნა კომისია ზარალის დასათვლელად. სულ არის 4 ჯგუფი, 1 ჯგუფი არის ინფრასტრუქტურის შემოწმების კუთხით, საცხოვრებელ სახლებში ამოწმებენ. არის კიდევ ცალკე ჯგუფი დაბა ასპინძაში და სოფელი ვერიაში სასოფლო სამეურნეო სავარგულებია გაფუჭებული. ნათესი კარტოფილები ნიაღურებისგან და მისგან ზემოდან არის თითქმის და რაც ნათესილია გაფუჭებულია სეტყვისგან და დიდი მოვარნელი წყლებისგან. ერთი ჯგუფი მუშაობს სოფელი დამალაში, სადაც მეწყული პროცესიც დაიწყო და სახლებსაც მიუძღვენ და ძირითადად დასეტყვილი ნაწილი მაინც არის ნათესები. ერთი ჯგუფი მუშაობს ოთაში და ოშორაში. გამგეობაში ამბობენ, რომ კომისია მუშაობას სავარაუდოდ ერთ კვირაში დაასრულებს. ამის შემდეგ გაირკვევა, ვინ და რა ფორმით დაეხმარება მოსახლეობას.